დამწუთებში ცნობილი ხდება, რომ არჩევნებში ბლოკ ბიძინა ივანიშვილ ქართულ ოცნებას საარჩევნო ნომრად 41 ექნება. ეს გადაწყვეტილება ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ სულ რამდენიმე წუთის წინ მიიღო და გადაწყვეტილება ჟურნალისტებს ქართული ოცნების წარმომადგენელმა ნინო გოგუაძემ მიაწოდა, რომელიც ცესკოს ხდომაზე თავად იმყოფებოდა. გოგუაძე ამ გადაწყვეტილებას უკანონოდ მიიჩნევს, ის აცხადებს, რომ კოალიცია ქართულ ოცნებას საარჩევნო ადმინისტრაციამ საარჩევნო ნომერი 7 წართვა და მას მიანიჭა ნომერი 41. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ხდომა ჯერ ისევ მიმდინარეობს და ის სავარაუდოდ 1 საათში დასრულდება.